მოგესალმებით, ეს არის მთავარი მსოფლიოში. Მე ეგა კვესიტაძე ვარ. მთავარი მსოფლიოში მართლაც არის ის განსაკუთრებით ჩვენთვის, რაც დღეს საქართველოში ხდება, იმიტომ რომ დღეს ფრონტის ხაზი ასევე ავტორიტარიზმსა და დასავლურ ცივილიზაციას შორის, როგორც ხდება ეს უკრაინაში, ოღონ სხვა ფორმებით, ბევრად უფრო მძიმე ფორმებით, რასაკურველია და ომით, ხდება საქართველოში უკვე საკუთარი მოქალაქეების ტერორით. რამდენიმე დღე არ ვიყავი საქართველოში და რომ დავბრუნდი აბსოლუტურად სხვა ქვეყანაში, ორ დღეში შეიცვალა სიტუაცია და დღეს ჩვენ აბსოლუტურად სხვა ქვეყანაში ვცხოვრობთ, იმ ქვეყანაში, რომელზეც ფიქრობდით, რომ შესაძლოა ასე მომხდარიყო, თუმცა ძალიან ბევრი ადამიანი ვერ უშვებდა იმას, რომ ტერორის ასეთი ხარისხი შეიძლება ყოფილიყო საქართველოში და რომელიმე ხელისუფლებას თავში აზრად მოსვლოდა, რომ საკუთარი მოქალაქეებისთვის ჯერ ეგინებინა, შემდეგ კი ედევნა და ეცემა. ჩვენ ვართ დღეს აბსოლუტურად არაორდინალურ სიტუაციაში, მაგრამ ზუსტად უნდა ვიცოდეთ, რომ ის, რასაც დღეს ქართული ოცნებად წოდებული კრიმინალური ბანდა აკეთებს, ეს არის მხოლოდ დაშინების მცდელობა ადამიანების, არის ფსიქოლოგიური ომი, ჰიბრიდული ომი, რომელსაც აწარმოებენ ქართული ოცნების წარმომადგენლები თავიანთი მოქალაქეების წინააღმდეგ. და ჩვენ დღეს უნდა ვისაუბროთ იმაზე, თუ რატომ არ უნდა შეგვეშინდეს პირიქით, რატომ უნდა გამოვიყენოთ ეს მომენტი, რომ ისინი შევაშინოთ და ისინი არიან უკვე ძალიან შეშინებულები და შესაბამისად მიმართავენ ისეთ მეთოდებს, რომელიცაც უნდა ვთქვათ, რომ ქართული ოცნება დიდი ხანია მიმართავს, 2012 წლიდან მოყოლებული. ოღონ ეს მეთოდები გამოიყენებოდა მაშინ ვიწროთ პოლიტიკური პარტიის, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების წინააღმდეგ და ყველა ის ადამიანი, რომელიც ამ პარტიასთან ასოცირდებოდა, მისი აქტიური წევრი იყო გარკვეულ მომენტში ასეთი ტერორის სამიზნე. არჩემთვის არ არის ეს უცხო, იმიტომ რომ რამდენიმე წლის წინ, რაც ახლა ხდება, ტოტალურად ამას ეს გააკეთეს ჩემს წინააღმდეგ, როდესაც სახლთან მომივარდნენ და მოღალატეს ყვიროდნენ რამდენიმე საათის განმავლობაში. ამიტომ ის, რაც გადავიტანეთ გარკვეული ჯგუფმა ადამიანების, დღეს გახდა უბრალოდ ძალიან ტოტალური და შეეხო ნების ყველა იმ ადამიანს, რომლებიც ამ პროტესტში არიან ჩართულები და არ მოწონთ ქართული ოცნება. და ეს არის ახლა მეთოდი, რომ მაქსიმალურად დააშინონ ისინი, ვისაც ხმის ამოღება უნდათ, ან ვინც უკვე ამოიღო ხმა. მაგრამ დღეს ვილაპარაკებთ იმაზე, თუ რატომ არ უნდა დავშინდეთ, რატომ უნდა შევაშინოთ ისინი პირიქით და რატომ უნდა გავბრაზდეთ ძალიან. ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმრები არიან ლევან ყურაშვილი, აკა ზარქოა და ლევან შატბერაშვილი. გადაცემის მეორე ნაწილში თენგო თევზაძე, ირაკლი გაბიძაშვილი და გიორგი თავდგირიძე იქნებიან ჩვენთან ერთად და ვისაუბრებთ იმ მოვლენებზე, რომელიც ელვისებრის სისწრაფით განვითარდა ბოლო ერთი კვირის განმავლობაში განსაკუთრებით და რომელმაც სხვა, აბსოლუტურად სხვა რეალობაში შეგვიყვანა. გამარჯობა და ლევან, მოდი დავიწყოთ შენიდან. დღეს მე მინდა, რომ აი ეს კადრები ვნახოთ მანამდე, როგორ უსწორდებიან სპეცრაზმის წარმომადგენლები მოქალაქეს და არ ვიცი, ჩვენმა მემონტაჟემ შეამჩნია, რომ ერთი სპეცრაზმელი ჩაიმუხლა მანქანასთან და სავარაუდოდ უჭრის საბურავს. ესეც საინტერესოა და მოდი ვნახოთ ახლა ეს კადრები. თუ კადრების მე კიდევ ერთი ახალგაზრდა გაიყვანეს ტერიტორიიდან და ეს შეთანხმების
რატო? საჯარო სივრცეში გადაღების უფლება, რა გაცი ტელეფონი. უზი. უზი. გაჩერებული რატო ვერ გავიგეთ და მე იქიდან კაცი გადაგე მეყოდეს და სემენეს. კაცი ხმწონი ერთანთებული სიო ყველა ყველა ფერსტი. და აი აქ კიდე ამ მომენტს გავაჩვენებ, სადაც ჩანს, რომ იმუხლება ეს პეცრაზმელი და სავარაუდოდ ცდილობს საბურავი დაუზიანოს. არ ვიცით 100%-იანი სიზუსტით ვერ ვიტყვით, მაგრამ ეს კიდევ რაღაცა ახალი ფორმაა ამ პეცრაზმელების ქმედებაში, რომ დააზიანონ საბურავი. მოკლედ ესეც აი უმძიმესი კადრებია ყველანაირი თვალსაზრისით და ამ კადრების ანალიზსაც და შეჯამებასაც შევეცდებით ახლა. ლევან, აი ქართ რაღაცა აი აქ რასაც ხედავთ, ეს არის რუსული მილიცია, პოლიციელები, რომლებიც აი წარმოუდგენელი სისასტიკით თავს ისხმიან, ცემენ მოქალაქეებს, გოგოები ათრიეს ქუჩაზე, წიხლები ურტყეს. ანუ რაც ხდებოდა ჭავჭავაძეზე იმ დღეს, ეს იყო კიდევ ახალი ა ფურცელი ოსტა რაღაც ქართული ოცნების მართლობის. აი რა ეტაპზე ვართ ახლა შენი აზრით? მოგესალმებით ეკა, მადლობა მოწვევისთვის, მიესალმებით თქვენ მაყურებელს. ახლა ვართ იმ ეტაპზე, როცა ივანიშვილი ცდილობს, რომ მართლა რუსულ ომონად და რუსულ მილიციად გადააქციოს რეალურად ის ხალხი, რომელსაც სამართალდამცავები ქვია ჯერ კიდევ. უბრალოდ ჯერ ეს პროცესი ბოლომდე დასრულებული არ არის და რატო არ არის დასრულებული? ამ დღეებში ხშირად ამბობდნენ, რომ აი უკვე ბელარუსში ვართ, უკვე რუსეთში ვართ. ეს არ არის ჯერ ბელარუსი და რუსეთი საბედნიეროდ. იმიტომ რომ ის კადრები პირველი რაც ვაჩვენეთ რუსეთში რომ მომხდარიყო მსგავსი რაღაცა, აი კადიროშინასაც ძახიან, ამ კაცს გამოიყვანდნენ და ბოდიშს მოახდევინებდნენ სპეცრაზმისთვის. ასე მთავრდება რუსეთში და ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს შემდეგი ნაბიჯი იქნება. ეს ის კი არა, რომ დღეს გამოვიდა შინაგანსაკთა სამისრო და თავს იმართლებდა, რომ თურმე გზა გადაუკეტა და ამავდროულად რეალურად თავის მართლების რეჟიმში იყვნენ და ნუ ფორმალურად თქვეს, რომ გამოძიება დაიწყება და შესაბამისი უწყებები გაარკვევენ. კადიროშინაში, რომელსაც ივალიშვილს მიყვართ და რომელსაც უნდა ეს ქვეყანა აქციოს, ასეთ რაღაცებიც აღარ იქნება. ფორმალურადაც კი არ იქნება, გამოძიების დაწყება იქნება პირდაპირ ასეთი ხალხის გამოყვანა და ბოდიშის მოხდა, როგორ თურმე როგორ გაბედეს სამართალდამცავებისთვის გზის გადაკეტვა რაღაც ბოდვა, რომელიც შინაგანსაკთა სამინისტრომ გაავრცელა. ჯერ არ ვართ და რატომ არ ვართ? არ ვართ იმიტომ, რომ ეს ადამიანები არიან ქუჩაში და აპროტესტებენ, თუნდაც ის ადამიანები, რომლებიც ამ ყველაფერს იღებდნენ და აპროტესტ გამოთქვამდნენ და თუნდაც იგივე როცა ამბობდნენ, რომ საჯარო სივრცეა და რატომ იგზავნავ გადაღებას და შემდეგ, როცა სიტყვიერად უწევე წინააღმდეგობას იმ ადამიანებს, ვინც აიძულებს. რეალურად მაინც არ არის შიში პოლიციის, ანუ მოქალაქეებს ხო შეუძლიათ
დაუდგნენ წინ და თავის უფლებებზე ელაპარაკონ. ანუ ეს ჯერჯერობით ეს შიში არ არის და დარწმუნებული ვარ, რომ არც იქნება. არ არის მაინც ეს საყოველთაო შიში საქართველოში. ის რომ ერთი ავტობუსის სპეცრაზმელი ცემს ერთ ადამიანს, მაგ მომენტში შენ იქ ხარ შეგეშინდე, ეს არის ბუნებრივი რეაქცია ნებისმიერი ადამიანის. თავარია შენ ეს შიში მე რას გაკეთებინებს? თუ გარდაისახება. თუ გარდაისახება უმოქმედობაში, ესე იგი ხელისუფლება მოახერხა შენი ამ სიტყვას ვიხმარ დაჭმორება და თუ შენ პირიქით წინააღმდეგობის გაწევის სურვილი გიჩნდება, შეპასუხების სურვილი გიჩნდება, ესე იგი ჯერ შენ არ ხარ რუსეთში. რუსეთში რა მოხდა? რუსეთში ციყვენ ადამიანები მაგალითად იგივე ბალოტნაიას პროტესტის დროს, როცა გამოდიდნენ ქუჩაში და აპროტესტებდნენ. უბრალოდ მოხდა რა? ეს ხალხი შეეგუა იმ რეალობას, რა რეალობაში ცხოვრობენ. ჩვენთან საქართველოს ჯერჯერობით ამ რეალობას ადამიანები შეგუებულები არ არიან. იქამდე სანამ ადამიანები არიან ქუჩაში, სანამ აპროტესტებენ, ჩვენთან ვერ იქნება რუსეთი. თუ ჩავთვლით და მე ამჯერა რომ საქართველოს მოსახლეობა და საქართველოს მოქალაქეები ამას ჩათვლიან, რომ ჩვენ არაფერი არ გამოგვივიდა, მოდი წავიდეთ სახლში და შევეგუოთ ამ რეალობას, იმ მომენტიდანვე დადგება კადიროვში. იმ მომენტიდან დადგება მომენტი, როცა თავის მართლების მაგივრად შენ განსაკუთრებულ სამინისტრო დაკავებული იქნება იმით, რომ ადამიანებს ბოდიში მოახდევინონ და გააჩუმონ ბოლომდე. ჩვენ არ ვართ ჯერჯერობით ეს საზოგადოება და არც არის არ ყოფილა ეს ქვეყანას გავს საზოგადოება. ჩვენ ყოველთვის ვაპროტესტებდით და ჩვიცავდით ჩვენ უფლებებს ნებისმიერი ხელისუფლების დროს და განსხვავებით რუსეთისგან და ბელარუსისგან, ჩვენ გვაქვს ხელისუფლების სრულების გამოცდილება და ჩვენ ეს გაგვიკეთებია არაერთხელ. ჩვენ დამოუკიდებლობის ბრძოლით გვაქვს მოპოვებული და ბევრი ხელისუფლება გაგუშვია ბრძოლით. გინდა არჩევნებით იქნება ეს თუ გინდა რევოლუციით. ამიტომ ჩვენს დნმ-ში არის ის, რომ ჩვენ შეგვიძლია პროტესტი, ჩვენ შეგვიძლია წინააღმდეგობის გაწევა და ზუსტად ამას აკეთებს ხალხი. დღეს ქუჩაში და ზუსტად ამის წინააღმდეგარი ეს ყველაფერი მიმართული, ისინი ცდილობენ, რომ ადამიანების მაქსიმალური რაოდენობა დააშინონ, ერთეულები ცემონ, დაურეკონ და ასე შემდეგ და ისინი თუ გაჩუმდებიან, გაჩუმდება 100,000-ობით ადამიანი, ამიტომ ჩვენ ვინც დაუშვათ, ვისაც გვირეკავენ, ვისაც ცდილობენ რომ სახლთან დახვდნენ, ასე შემდეგ, თუ გეშინია ამაში პრობლემა არ არის. თავარია რომ ამ შიშმა არ გაგვაჩეროს, არ გაგვაჩუმოს და ჩვენი პროტესტი აქტიურად გამოვხატოთ და იმ ადამიანებმა ვინც ქუჩაში არიან, გამოხატონ თავის პროტესტი აქტიურად. თუ არა შემდეგ რა რეალობას დადგება, ის იქნება ბევრად უარესი, ვიდრე ახლა ერთეულ ადამიანებზე გამოკიდება ცემა და დარეკვა არის. ჩვენ ეს უნდა გავაცნობიეროთ. ან ჩვენ მივყვებით ამ საქმეს ბოლომდე და ამ ხელისუფლებას უშვებთ სახლში არჩევნებით, ან ამ ქვეყანაში იქნება ჩვეულებრივი კადიროვშინა. ეს უნდა გააცნობიეროს ყველა. კი, და ჩვენ აუცილებლად უნდა გავიხსენოთ ივანიშვილის გამოსვლა მათ ეგრეთ წოდებულ აქციაზე, რომ საერთოდ ხალხი ჩამოიყვანეს რეგიონებიდან დაშინებით და ტერორით, ძალიან დიდი ნაწილი ამ აქციის მონაწილეების. მან თქვა თავისი საპროგრამო სიტყვა და ეს ჩვენ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში გვქონდა ეჭვი და ვიცოდით, რომ ასე იყო. მე პირადად დარწმუნებული ვიყავი ივანიშვილის პარანოიაში და მის გადაცებაში, ის რომ ის გადაცებული ამ შეთქმულების თეორიებით. იმიტომ რომ ნებისმიერი ავტორიტარი, ხო ვინც იცის ისტორია და ვისაც წაუკითხავს ავტორიტარებზე, ჯერ აქ არსებული პირველ მთავარი ავტორიტარით, ვინც ყავს მეზობლად პუტინით, ყველა ესენი არიან დაკავებულები ამ სერიოზულად ჯერათ შეთქმულების თეორიებით და ივანიშვილიც ზუსტად ამ ავტორიტარების რიცხვს განეკუთვნება. და მე მინდა რომ აკამ მოგვიყვეს მისი შეფ ანალიზი, რა ტიპის შეთქმულების თეორიებით არის გატაცებული ივანიშვილი და რა საფრთხეს მოიცავს ეს ჩვენთვის. თვითონ კერძო პირ რა შეთქმულების თეორიებითაც უნდა იმით იყოს გადაცებული, მაგრამ ის არის ქვეყნის ფაქტობრივი მართველი და მას შეუძლია რომ ეს თეორიები გამოიყენოს ხალხის სამართავად, როგორც ეს ხდება ბევრ ქვეყანაში და პირველ რიგში ისე რუსეთს მოვიყვან. მაგრამ არის თუ არა, აი ეს განსხვავება მინდა დავინახოთ საქართველოსა და რუსეთ შორის, რა განსხვავება ამ თვალსაზრისითაც, იმიტომ რომ რუსეთს თავი საუკუნეების განმავლობაში მიაჩნდა განსხვავებულ ცივილიზაციად, ევროპასთან დაპირისპირებულ ცივილიზაციად და ეს შეთქმულების თეორიებიც, ეს ფილოსოფიაც მათი არის იყო დამყარებული ამ იდეებზე, რომ რუსეთი არის ქვეყანა, რომელმაც უნდა გადაარჩინოს დასავლეთი გარყვნილებისგან და ასე შემდეგ. ანუ აქ არსებობს ძალიან მყარი, რუსეთის შემთხვევაში არსებობს ძალიან მყარი ტრადიცია ამ შეთქმულების თეორიების და რუსეთში ეს არის პოპულარული ძალიან დიდ მასაში ადამიანების და მხოლოდ ინტელექტუალები არიან ამის წინააღმდეგ. მაგრამ ჩვენ შემთხვევაში რა ხდება?
ხვანუ რა შეეხება რუსეთს და ზოგადად იმ ლოგიკას ხო თქვათ რაც ამ კონსპიროლოგიების უკან დგას ანუ ეს არის ძირითადად თუ ნახავთ ამ თქვათ კონსპირაციული თეორიების გავრცელების ძირითად არეალს ეს არის რაღაც მარგინალური ჯგუფები ტრამვირებული ადამიანები და რეალურად კონსპიროლოგია წარმოადგენს აზროვნებას მინუს ნიშნით, ანუ ეს არის რაღაცნაირად ამ რთული ჩვენს სირგულიდან რთული კომპლექსური მოვლენების მარტივი ლოგიკით ახსნა და რაც არ უნდა ველური იყოს ეს კონსპირაციული თეორია იქნება ეს ქიონონის თეორია, რეპტილოიდების თუ რა ვიცი, ანუ რაღაცა ყალბი კოსმოსის თეორია თუ ოქროს მილიარდის ყველგან არის ერთი და იგივე ლოგიკა, რომ რაღაც აი ამ რაღაცა ღია მოვლენებს, საყოველთაო ცნობილ მოვლენებს სინამდვილეში აქვთ ფარული მიზეზები, ხო? ანუ და არა ის რასაც ჩვენ გვაჩვენებენ, ეს ყველაფერი მოჩვენებითია ჩვენს ეგლუ, სინამდვილეში ეს ყველაფერი ჩვენს ეგლუ ხდება, იმიტომ რომ სადღაც რომელიღაცა ლოჟაში ვიღაც ფარულმა ჯგუფმა ადამიანების და გავლენიანმა ადამიანებმა ესე გადაწყვეტეს და ისინი მართავს პარტია. ხო, ანუ ეს შეიძლება იყოს გლობალური ომის პარტია, მაგალითად რუსეთში ხშირად გამოიყენება ამ სიტყვის შინაარსით, კონოტაციით, თქვათ იგივე კოლექტიური დასავლეთი, ან თქვათ ოქროს მილიარდი, რომელსაც პუტინი ძალიან ბევრს საუბრობს. ანუ ან რაღაც იმპერიულ რუსეთში ეს იყო მასონების, ჟიდომასონების თეორია ასე შემდეგ. ანუ ეს არის რეალურად ის თეორია, რომელიც რუსეთში არა თუ თქვათ რაღაცა მართველ კლასის ნაწილში არის გავრცელებული, არამედ ეს ამის ძალიან დიდი ტრადიცია არსებობს ჯერ კიდევ იმპერიული დროიდან მოყოლებული, ფორმალური იმპერიული დროიდან მოყოლებული. ხო, ანუ იგივე თქვათ ეს სიონელების ძენკაცების ჩანაწერები, რომელიც ცარის ახრანკამ შექმნა საბოლოო დონეზე და გავრცელა და საბოლოოდ ისე დასრულდა, რომ პეტრო ეკატერინბურგში გადასახლებაში, თითქმის გადასახლებაში მყოფი ნიკოლოზ მეორე თავის შვილს უკითხავდა მის საიდუმლო სამსახურის მიერ შექმნილ დოკუმენტს. ან ესეც ხდება ხოლმე ხშირად, რომ ადამიანები იჯერებენ იმას, რასაც ლაპარაკობენ და ამის ნათელი მაგალითი ჩემი ეს არის ის, რაც ხდება რუსეთში. ხო, ანუ თქვენ თუ ნახავთ თქვათ რა თეორიებზე ლაპარაკობენ ესეთ მაღალჩინოსნები, როგორებიც არიან ნიკოლაი პატრუშევი მაგალითად, რა სიტყვები ხო რასაც იყენებენ, ფრაზები ისინას იყენებენ, ეს გასცემს მათ აზროვნების ტიპს რეალურად. და როგორც აი ეს პატრუშევი, პუტინი და სხვები ამ რუსეთის მართველი ელიტის პირობებში ბიძინა ივანიშვილის დაახლოებით ამ ეპოქის ადამიანია, ამ ტიპის ადამიანია, ხო, სინამდვილეში ხმად საბჭოთა ადამიანი არის, რომელიც პრაქტიკულად იმ თავით მტრულად არის განწყობილი გარესამყაროს მიმართ, უნდობლობით არის განწყობილი გარესამყაროს მიმართ. მის სამყაროში ხო ჩვენ გვახსოვს მის მოაყოლი, თქვათ რაღაცა სხვადასხვა ისტორიები, რომელსაც ის ერთი კონტექსტით ხვევა, მაგრამ როცა ამას უსმენ, შენ სულ სხვა შტაბეშტილება შეიძლება შეიქმნეს ამ ადამიანზე. ხო, ანუ ეს არის ადამიანი, რომლის საინფორმაციო დიეტაც როგორც ჩანს არის საკმაოდ ესეთი უხარის, ხო, ანუ შედგება რაღაც მეორადი წყაროებისგან, კვაზიმეცნიერული წყაროებისგან. იგივე გამოსვლაში მან მოიყვანა ჯავაჰარლალ ნერუს ციტატა ბჭყალებში, რომელიც სინამდვილეში ნერუს არ უთქვამს, ხო, ანუ ბევრი ვეძებეთ ინგლისურენოვან წყაროებში და ესეთი ციტატა არ მოიძებნა, შემდეგ ეს დავსერჩეთ რუსულენოვან წყაროებში და აღმოჩნდა, რომ იქ ბევრი არის, საბოლოოდ ვიკვლიეთ და მივედით, რომ 90-იანი წლების რაღაც პოსტსამშვიდობო და ინტერნეტ სივრცეში წარმოქმნილი ლეგენდა არის, ხან განდის მიაწერენ, ხან ნერუს მიაწერენ, ანუ აი ეს არის ამ ადამიანის საინფორმაციო. რომელი ფრაზა იყოს ა? კოლონიზატორების მიერ აღდილი ელიტის შესახებ, რომელიც ყველაზე ცუდი მტერია ხალხისთვის, ხო, რომელიც ნერუს არ უთქვამს. ანუ ეს არის ადამიანი, რომელიც აი ესეთი წყაროებით სარგებლობს, აქედან იღებს ინფორმაციას და აქედან აკეთებს დასკვნებს, მაგრამ აქ მთავარი პრობლემა, როგორც შენ თქვი, ანუ ერთ ადამიანს რისიც უნდა იმის ჯეროდეს, ხო, ეს პრობლემა ვერ იქნება. მთავარი პრობლემა ამ შემთხვევაში ჩვენთვის, როგორც საზოგადოებისთვის არის ის, რომ ესეთ ავტორიტარულ რეჟიმებში, რომლის კონსოლიდაციასაც ბიძინა ივანიშვილი ამ დღეებში ცდილობს, აი ეს პარანოია, ეს მისი როგორ თქვა, ანუ აზრები ხდება საზოგადოების მართვის ინსტრუმენტი. ანუ მარტივად რო ვთქვათ, ეს პარანოია გამოიყენა, იგივე ვთქვათ, აი ეს გლობალური ომის პარტია, ხო? ხო, აკ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ მან თქვა ესეთი ფრაზა, რომ მაინც უკმაყოფ ეს ბიჭებიო, რასაც ვერ ამბობენო იმასო, მე ვიტყვი სრულ სიმართლესო. ანუ აი ეს ბოდვა, რასაც ვისვენთ ბოლო რამდენიმე წელია, ხო, რომელიც განსაკუთრებით გამძაფრდა და გამდიდრდა ბოლო თვეების განმავლობაში და ბოლო ერთი წლის განმავლობაში, ესეც არაკმაყოფილებს და ფიქრობს, რომ გაცილებით, ანუ მას სჭირდება კიდე უფრო რაღაცა პარანოიდული აზრების მოსმენა თავისი თანაგუნდელებისგან და ამიტომ ესე ჩაწია, რომ ესენი მაინცო ვერ ამბობენო იმასო, რაც უნდა თქვანო და აგერ ეხა მე გეტყვი სიმართლესო და აფ
აბსოლუტ მე პირადად ვიყავი შოკირებული მიუხედავად იმისა რომ ზუსტად ვიცოდი შიდა წრეებისგან რომ მას ჰქონდა ასეთი დამოკიდებულება დასავლეთის მიმართ იყო აბსოლუტურ პარანოიაში სრულად მოწყვეტილი რეალურ სამყაროს და თავის სამყაროში ცხოვრობდა და იქ თავის თანაგუნდელებს ეუბნებოდა თავის თანაგუნდელები ხო ცოტა ესეთი ნათქვამია რაღა თავის ხელის ბიჭებს და გოგოებს ეუბნებოდა რომ აი დასავლეთი არის ჩვენთვის დიდი საფრთხე ანუ ამ ერთი კაცის აბსოლუტურად ავადმყოფ გონებაში, ავადმყოფ გონებაში დაბადებული რაღაცა იდეების რეალიზებას ცდილობ მთელი მისი გოგო და ბიჭები და აი ამის გამო ჩვენ ვკარგავთ აბსოლუტურად ყველაფერს. იმიტომ რომ ჩვენ ვკარგავთ ევროპასაც, ჩვენ ვკარგავთ ამერიკასაც, ამერიკის ახლა 28 კონგრესმენის წერილი, რომელიც მოყვა 14 სენატორის უმკაცრეს წერილს, კიდევ უფრო მკაცრია, სადაც ლაპარაკია იმაზე, რომ ბელარუსიზაციის გზას ადგას საქართველო, ეს ნიშნავს სრული იზოლაცია ამერიკისგან, მხოლოდ ჰუმანიტარული დახმარება ისი საჭიროების შემთხვევაში, არანაირი დახმარება ხელისუფლებას და არანაირი დახმარება შესაბამისად ბიუჯეტსაც და ეს აისახება ყველაფერზე. ანუ სრულ იზოლაციაში მივყავართ ერთი კაცის ავადმყოფურ რაღაცა ფანტაზიებს. აი ამ ესეც უნდა კარგად უნდა გავაცნობიერო, რის გამო ვართ ასეთ მდგომარეობაში. აი მე მგონია რომ მარტო მეორე კომპონენტი მანდ ეს არის რომ ბიზნეს შესაძლებელია ეს ამ სიგიჟეების ჯეროდეს და მე მგონია რომ ჯერ რა, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ის ამას არ აქვს ამასთანავე რაციონალური გათვლები. სხვა და არ შეუძლია თქვა რაღაც მომენტში რაციონალურად გათვალოს და ამ შემთხვევაში ჩემი აზრით მისი რაციონალური გათვლა ყოველ შემთხვევაში უკრაინაში ომის დაწყებით და ამ დიდი ომის დაწყების შემდეგ გასაგები გახდა. რო ბიძინა ივანიშვილი ფსონს აკეთებდა რუსეთის სწრაფ გამარჯვებაზე თქვათ იმ განცხადებებით ქმედებებით რომ აი სანქციებს არ შეუერთებით ქართული ოსნების წევრების მაღალჩინოსნების განცხადებებით რომ უკრაინაში ომის დაწყების მიზეზი ნატოში გაწევრიანების სურვილი იყო და ეს გახდა ანუ ამის პარალელურად ბიძინა ივანიშვილი ფიქრობს რომ აი ამ გეოპოლიტიკურ დაპირისპირებაში რომელიც ეხლა თემი მსოფლიო და განსაკუთრებით ეს რეგიონი იყო რომელიც ცენტრი არის ამ ეტაპზე ამ დაპირისპირების დასავლეთი დამარცხდება. დასავლეთი დამარცხდება, ის ვერ მოახერხებს ვლადიმერ პუტინის შეჩერებას და ამ სიტუაციაში მისთვის მისი აზრით საუკეთესო გარანტია იქნება გატეხილი, დამორჩილებული ბოლომდე საზოგადოების და ქვეყნის ყოლა, ხო, ანუ როგორც თქვათ, რაღაცა პრივატიზება ამ ქვეყნის. როგორშიც ის მიჩაული არ თქვათ, აი 90-იანი წლების რუსეთიდან, ხო, ანუ როცა ხდება თქვათ რაღაცა დიდი რესურსის მონოპოლიზება, ხო, როცა პრივატიზება მიდის. ეს ანუ ორი ბიძინა ივანიშვილიც ცდილობს მსგავსი სცენარით განავითაროს, აი ეს რუსული კანონის ხო ამის წვდადობაა, რომ ნებისმიერ ბოლო ფრონტირი რაც არის მისთვის წინააღმდეგობის, ხო, ეს თავისუფალი მედია და დასავლური, ხო, ანუ სამოქალაქო ორგანიზაციები აი ამასაც ხაზი გადაუშვას. ის შეურაცხყოფა, რაც მან შეურაცხყოფა დაღიქვა გასულ წელს, როდესაც სამკანონის უკანწაღება მოუწია, ეს მისთვის როგორც ჩანს არის პრინციპული საკითხი, რომ რამენაირი ფორმით ეს კანონი გაიტანოს, რომ დაამყაროს მისი საბოლოო დომინაცია ამ სიტუაციაში. ხო, და თან იმასაც ხედავთ, რომ მისი ესეც არის, რომ ძალიან ძიმდება, ანუ თუ ადრე მაგალითად რაციონალურად შეეძლო უკან დახევა და უკან წაღება თავისი სიტყვების და შემდეგ ისევ შემობრუნება დროის გათვლა, სწორი დროის მოძებნა და უკაშა. კი, კი, და ეხლა ეს თქვა რომ, მაგრამ ეხლა მე მგონი ის მომენტია. ახლა ცდილობენ თუ გადავხედავთ იგივე პაპუაშვილის განცხადებას, ისინი ეძებენ გზას, როგორ არ მოხდნენ სანქციების ქვეშ. ისინი ამბობენ რომ კობახიძემ ასე თქვა გუშინ დაადოს ვეტო პრეზიდენტმა და მე ვიმჟელოთ სამკანონის შერბილება. ხო, გასაგებია, მაგრამ ეხლა ხო, მაგრამ არა, ეხლა ხო, მაგრამ ამ ხელერ პროტესტი ადრე ამაზე ნახევარი პროტესტიც არ ყოფილა ხოლმე, როდესაც უკან მიქონდა თავისი სიტყვები. ეხლა გადმოვიდნენ შეპირიქით პროტესტი, აი ხა რასაც აკეთებენ, ეს არ უქმნიათ აქამდე. ეს დონერო კოორდინირებულად ოპოზიციის გაწყობილ ადამიანებს სახთან ხვდებიან და არ ყოფილა. ეს იყო მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა, ეხლა 2012 წლიდან მოყოლებული ნაციონალური მოძრაობის წევრები ზუსტად ასე უწორდებოდნენ, მაგრამ ამან მიიღო, მასში ფიქრობდა, რომ ეს მარტო ნაციონალური მოძრაობაა, შეიძლება იმსახურებდნენ ისინი. ანუ იმის შემდეგ ბევრი რამე შეიცვალა ქვეყანაში, ბევრი ადამიანი მოეგო გონს, ბევრმა ადამიანმა გააცნობიერა რა რეალობაში ვართ, ბევრი ადამიანმა გადააფასა ძალიან ბევრი რამ და დღეს ეს ტერორი, რომელიც ცალკეულ ადამიანებს მიემართებოდა წლების წინ, ეხლა გახდა საყოველთაოდ მიემართება ნებისმიერ მოქალაქეს, რომელიც არის აქტიური. კი, ეს გვინდა ევროპული გავლენის შემცირება. გვინდა რაც თქვა. ორი ამოცანა აქვს. ერთი პირველი, რომ საზოგადოება გადატეხონ არჩევნებამდე
მივიდნენ გადატეხილი საზოგადოებით და 60% დაიწერნენ როგორც უნდათ, მაგრამ ამასთან ერთად უნდათ რომ საქციებში არ მოხდნენ, ამიტომ ისინი ლაპარაკობენ ახლა იმაზე რომ ჩვენ მესამე მოსმენით კანონს მივიღებთ, მერე პრეზიდენტი ვეტოს დაადებს, ჩვენ დავждდეთ მერე და ვილაპარაკოთ, შევიდეთ ჩინარში და რაღაცეებს შეგვიძლია შევარბილოთ. ამის გამოხატულება ერთ-ერთი იყო ის რომ მაგალითად აი ამ ანკეტის წამოგება არის ყველაზე დიდი სისულელე და ეხლა რაც შეიძლება ამის ერთ-ერთი გამოხატულება იყო რომ პაპუაშვილი აპირებს რეესტრის გაკეთებას პარტიულ დონეზე. ისინი მათ შეიძლება დათმონ ეს რაღაცა ეგრეთ წოდებული რეესტრი და მსგავსი კუსტავებს პროსურად კოსმეტიკური რაღაცეები, ამითი აიცილებს, ეცდებიან რომ თავიდან აიცილონ სანქციები, ელაპარაკონ დასავლეთს ამაზე და სამაგიეროდ ეს კანონი იქნება მიღებული, ნებისმიერ დროს შეუძლია ცვლილებები განახორციელონ და გადაგვაგდო როგორც ახალი გადაუგდივართ. ამას შეყოლა თქვენ არ შეიძლება. პირველ რიგში მე ერთი რაღაცის თქმა მინდა, ნუ გუშინ გუშინ წინ საშინ ბინძური რაღაცა მოხდა, როცა დაიჭირეს უჩააბაში და მე მინდა რომ მას გამოუცხადო პირველ რიგში. უჩააბაში მე ახლა მეორე რაც არის ისეთი არსებობს ერთი მხარე თუ თქვათ როგორი ცნობიერება აქვს ივანიშვილს, რას აპირებენ, როგორ კონკრეტულ ტექნოლოგიებს გამოიყენებენ, სად ეგრეთ წოდებულ სტრატეგიულ უკანდახევას განახორციელებენ, მე რას შეუტევენ და ასე შემდეგ, მაგრამ მე უნდა ვთქვა ერთი რაღაცა რომ თავარი ჩემი აზრით აქ არის რა დევს რაფსონი დევს აქ და რას აკეთებენ. არ ვიცი ამას აცნობიერებს ივანიშვილი თუ არ აცნობიერებს, მე ეს არ ვიცი, მაგრამ ფაქტია რომ უბრალოდ რა თქმა მისი ცნობიერება არ არის დაკავშირებული თანამედროვე სამყაროსთან. მისი ცნობიერებისთვის თანამედროვე სამყარო და თანამედროვე სამყაროს უმთავრესი მონაპოვარი, რომელიც შეიძლება იყოს ადამიანის უფლებები და ის, რომ ყველა ადამიანს ჰქონდეს საზოგადოებრივ და პოლიტიკურ ცხოვრებაში თავისუფალი მონაწილეობის უფლება, ეს არის მისთვის ყველაზე საშინელი რაღაცა. მას წარმოუდგენელი და წარმოუდგენია დაახლოებით ესეთ რაღაცა, რომ აი დაახლოებით 300-200 წლის წინ როგორც ხდებოდა, რომ არსებობდა ძალიან მდიდარი ადამიანების ფენა და არსებობდა უღატაქესი ადამიანების ფენა, აი ეს უნდა რომ გაიმეოროს. უბრალოდ ერთი იქნება რომ არისტოკრატები იქ არავინ არ იქნებიან ძალიან დიდრებში. ხომ? მას უნდა რომ საერთოდ მთლიანად თუ რაღაცა ოდნავი ეგრეთ წოდებული საშუალო კლასი რომელიც არსებობდა საქართველოში ის გაანადგუროს ბოლომდე. ანუ ის კლასი რომელიც ხმას ამოიღებდა, რომელსაც აქვს ინტელექტუალური შესაძლებლობები, რომელსაც განათლება აქვს, რომელსაც შეუძლია დაუკავშიროს მთელ სოფლიოს და რაც მინდა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, როგორი რამეა ცით აი ლევანმა თქვა რომ ჩვენ ვერ გავხდეხავენ, ნამდვილად ესეა, იმიტომ რომ ჩვენი სამშობლო, ანუ როგორი რამეა ცით რომ ჩვენი სამშობლო ყოველთვის იყო ვაშკაცი ხალხის სამშობლო და ამ ვაშკაც ხალხს, აი შეიძლება ითქვა ძველი ქვეყანაა და ამ ძველ სახლს ესე რომ ვთქვათ, აი ეს ბაჯაჯღანა მაიმუნები რო აზიან თავზე, ეს ყველაზე მეტად არ უხდება. იმიტომ რომ ამბობენ რომ ღირსებით უნდა შევიდეთ ევროპაში. რო ჩვენ გვინდა რომ ღირსება დავიცვათ. რა ღირსებაზეა ლაპარაკი ხომ? ანუ სოფლიო გვეუბნება ერთ რამეს, რომ ყველა ადამიანი თანასწორია და ყველა ადამიანს აქვს ერთი და იგივე ღირსება. და ჩვენ ვეუბნებით რომ არა, ჩვენ ქართველებს რაღაც ვითომ სხვა ღირსება გვაქვს. არა და ანუ იმას გვეუბნებიან, რა თქმა უნდა, ჩვენ ჩვენი ღირსება გვაქვს, ჩვენ ჩვენი ისტორია გვაქვს, მაგრამ ისინი ამტკიცებენ ერთ საშინელ რაღაცას, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ იზოლაციაში. არ არის აქ მე ერთი რაღაცა მინდა თქვა, სამწუხაროდ ჩვენ არ გველის არანაირი კადიროვში. ჩვენ ვიქნებით ის, რაც არის დღეს, ეს მარიონეტული რესპუბლიკა, რომელსაც ჰქვია აფხაზეთი. ჩვენ არ გვექნება ისეთი რაღაცა, ის აი ეს როგორ გითხრათ, ხელხელაობა ვითომ ვაშკაცური როგორიც აქვს კადიროვს და ასე შემდეგ, მაგის საშუალებასაც არ მოგცემენ. ჩვენ ვიქნებით ერთი საშინელი სამარცხვინო მეკობრეების და ავაზაკების კუნძული. და ამას აკეთებენ, პარალელურად აკეთებენ, რომ უნდათ რომ ეს საშინელი შავი ხვრელი აი ამ ფულის რო გააკეთონ, საიდანაც ჩაისხმება ეს ყველაფერი და ყველა ადამიანს ამოუკერონ პირი. და ყველა ვინც ოდნავ მაინც რაღაცას აზროვნებს, გააქციონ აქედან. აი ეს საშინელება, იმიტომ რომ მე ერთი კიდევ ერთი რაღაცაა, ხო, ანუ ეს ჩვენ არ გვინდა ესეთი ევროპა. რას ნიშნავს ესეთი ევროპა არ გვინდა? 1945 წლის შემდეგ, ხო? რა მას შემდეგ რაც დაიწყო ახალი სოფლიოს შენება. ევროპა არის ადგილი ყველაზე დიდი მშვიდობის პროექტი, სამშვიდობო პროექტი. და ნატოზე არ არის აქ ლაპარაკი და ასე შემდეგ. ყველაზე დიდი სამშვიდობო პროექტი, სადაც ადამიანები ერთმანეთს არკლავენ, სადაც ადამიანები ერთმანეთს განათლებას უზიარებენ, ერთმანეთში ვაჭრობენ და ნამდვილად ღირსეულად ცხოვრობენ. და თუ ვინმე არის
აი დღეს ვამბობენ რომ არსებობს ესეთი ომის პარტია და ასე შემდეგ. თუ ვინმე არის ომის მომხრე, ეს არის სამწუხარო ჩვენი ხელისუფლება, რომელსაც უნდა რომ ეს გააკეთოს და მე მინდა რომ თელ აი ვინც ისმეს რომ მიუმართო რომ თანამედროვე სამყარო არის აბსოლუტურად სხვანაირი. თანამედროვე სამყარო არის ერთმანეთთან მუდმივად გადაბმული და ჩვენ არ უნდა გავხდეთ რაღაცა გოდოლი, რომელიც გამოეყოფა ამ სამყაროსგან. ჩვენ რისთვის 30 წელი ავად თუ კარგად, ცუდად თუ რა ვიცი, სამაგალითოდ, ხო? ჩვენ დავდიოდით საშინელი გზე, ბევრჯერ ცხვირი მოვიტეხეთ, ბევრჯერ დავინტვერით და ასე შემდეგ, ხო? ბევრი ავარია მოგვივიდა. და ეხლა უნდათ რომ ეს 30 წლიანი შრომა, ერთიანი შრომა დაპირისპირებულ ადამიანთა შრომა, რომლებიც შეიძლება ერთმანეთს ვერ ციტანდნენ ამ ხნის განმავლობაში, აი ეს მთლიანად ყველაფერი წყალში გადაყარა. აი ეს მინდა რომ თქვა და მე მინდა თქვა რომ ქართველი ერი არის და ამტკიცებს ამას, არის ნამდვილი ერთიანი და როგორ გითხრათ ხო, სამაგალითო ერი, რომელიც შეუძლებელია რომ უკან წავიდეს ისეთ მომენტში, რომ რა მომენტიც ახლა გვიდგას. და რა ვიცი, ну მეტი როგორ გითხრათ, რომ აი ჩემთვის არის აი მართლა წარმოუდგენელი რამ რაღაც ტრიალებს საქართველოსში. აი ყველაფერი ხო, როგორ გითხრათ ხო, ანუ აი პირველს ასაც ურტყავენ ესენი, ხო? ანუ პირველი რაც არის, ეს არის ადამიანის უფლებები. ადამიანის უფლებები რა არის? პირველ რიგში ადამიანის უფლებები არ არსებობდა შუა საუკუნეებში, ხო? შუა საუკუნეებში არსებობდა ბატონის და მეფის უფლება, რომელიც გეუბნებოდა რომ შეხარ გლეხი და შენი ნიჭი და შენი შესაძლებლობა მე საერთოდ არაფერში არ მაინტერესებს. იგივეს გაკეთებას აპირებენ ახლა. და დღეს ეს 21 საუკუნის ტრაგედია შეიძლება იყოს არაერთი ადამიანის, არამედ მთლიანად მთელი ერის. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ეკა, დაზეგნოთ ზე დავამთავროთ. მაინც შენ ახსენე 29 კონგრესმენი და დღეს იყო 29 კონგრესმენზე უფრო მნიშვნელოვანი განცხადება, ეს იყო ჯეიკ სალივანის განცხადება, რომელიც არის მნიშვნელოვანი საბჭოს მდივანი. ჩეველი უსაფრთხოების საკითხებში, მაგრამ რეალურად ჩეველი არ არის. ანუ ქართული გაგებით ჩეველი არ არის, მას აქვს ძალიან დიდი გავლენები და რეალურად ბაიდენის უსაფრთხოების საბჭოს მდივანია, ხო? და მას მიყავს საგარეო პოლიტიკა. ანუ სერიოზული გავლენები აქვს, მასზე არის ბევრი რამე დამოკიდებული, მან კონკრეტული აქცენტები დასვა და მან მოუწოდა მათ შორის უბრალოდ გააკეთა აქცენტი იმ პარლამენტარებზე, რომლებიც ხმას აძლევენ ამ კანონს და მათ თქვა, რომ ეს არის მათთვის კრიტიკული არჩევანი და კრიტიკული არჩევანი არა მარტო ქვეყნისთვის, არამედ თვითონ ამ პარლამენტარებისთვის უნდა იცოდნენ რას აკეთებენ და ამათ რო ეთყობათ, რომ ეს ყველაფერი აშინებს ჩანს იქედან, რა განცხადებებს გააკეთა დღეს ღარიბაშვილი, რომელიც ცდილობს ცოტა დისტანცირება დაიჭიროს. არა, რომელსაც ერთი კონკრეტული მისი შვილი სწავლობს ამერიკაში, რომელსაც ეშინია, ამ ბავშვსაც ეშინია, რასაკვირველია, რომ იქედან გამო გდებენ და დაასანქცირებენ და არც ღარიბაშვილს და არც მისი ოჯახის წევრებს არ ექნებათ საშუალება უკან ამერიკაში დაბრუნების. არა, კონკრეტული ინტერესია ძალიან კონკრეტული ინტერესია. მაგას არ აქვს მნიშვნელობა. თავარი არის რა? თავარი არის ბიზნეს რისხვაზე მეტად ეშინოდეთ საგარეო რისხვის. და ამ შემთხვევაში მათ მოუწევთ რაღაცების დათმობა და ისინი ახლა რამ წეგავს საუბრობდი უკან დახევის გზებს ეძებენ, მაგრამ ეს უკან დახევის გზები საკმარისი არ არის. ჩვენ უნდა ვიცოთ ერთი. ჩვენ უნდა ვიცოთ ერთი რამე. ამერიკა და ევროპას ამ ქვეყნის დამოუკიდებლობის ისტორიაში 30 წლის განმავლობაში აქვს ძალიან დიდი რესურსი, ძალიან დიდი ინვესტიცია გაკეთებული და ისინი უბრალოდ ერთ კაცზე არაპირებენ ეს ყველაფერი დათმონ ერთი კაცის გადაწყვეტილების გამო და შეეგუონ ამ ქვეყნის 180 გრადუსის შემოტრიალებას. გარდა ამისა, ამ ქვეყნის მოსახლეობის 80% არის მყარად ევროპის და დასავლური ღირებულების მატარებელი და დასავლეთის მომხრე. გარდა ამისა, რომ მათი პრაგმატული ინტერესია რომ ეს ქვეყანა არ იყოს რუსულ ორბიტაზე, ამის გარდა მათ აქვს მორალური სახვისგებლობაც იმ ადამიანების ხარდაჭერის, რომლებიც მათი დროშით გამოდიან და აპროტესტებენ იმ ყველაფერს, რაც საქართველოში ხდება. ამდენი ევროკავშირის დროშა რაც ფრიალებს თბილისში, არ ფრიალებს ყველა ევროკავშირის ქვეყანაში ერთად აღებული და რამდენჯერაც აქ ევროკავშირის ჰიმნი იკრება ბოლო ერთში, არ დაკრულა ალბათ მთელ ქვეყანაში, მთელ ევროკავშირის 27-ვე სახელმწიფოში. ამიტომ მათ გარდა იმისა, რომ პრაგმატული ინტერესი აქვთ, მორალური ვალდებულება და ისინი ამ ყველაფერს მიყვებიან და ამ ბრძოლაში არ ვარ ჩვენ მარტო, უბრალოდ ჩვენ გასაკეთებელი სხვა ვერ გააკეთებს. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ქუჩაში, ჩვენ უნდა გავაპროტესტოთ ეს ყველაფერი და ევროპაც და ამერიკის შეერთებული შტატებით ამ ბრძოლაში იქნება ქართველი ხალხის გვერდით და ისინი ზუსტად ამ განცხადებებს აკეთებენ, ეს უნდა ვიცოდეთ. თუ ვიმე დარჩით ისეთი, ვინც არიცით, დღეს 7 საათზე იწყება სვლელობა სამი ლოკაციიდან, მარჯანიშვილის მოედანი, სამგორი და ასევე რესპუბლიკის მოედანი და შემდეგ ეს სამი დიდი ტალღა გაერთიანდება ერთად
ნახოთ როგორი იქნება დღეს. Ხელისუფლების, ეგრეთ წოდებული ხელისუფლების რეაქცია ძალიან მიჭერს. Ხელისუფლება უწოდა იმ რაღაც ბანდას, რომელიც ისე იქცევა, როგორც იქცევა ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში, საკუთარ ხალხთან არეკინებს და უბინძურესად აგინებინებს. ხელის, ზუსტად ხელის ბიჭობა, ცემენ ადამიანებს და ატერორებენ სხვადასხვა გზით. ასე რომ თუ არ შეგვეშინდება, შეეშინდებათ მათ. ეს არის ერთადერთი გამოსავალი აქედან. თუ ვერ გავიმარჯვებთ, მაშინ ვერ გადავრჩებით. ესეც არის ეს ჩერჩილის სიტყვები, ზუსტად რომელიც მან მეორე მსოფლიო ომის დროს თქვა, ზუსტად ზედგამოჭრილია ჩვენთვის. ჩვენთვის ახლა გამარჯვება არის გადარჩენის ტოლფასი. თუ ვერ გავიმარჯვებთ, ვერ გადავრჩებით. ამიტომ იმისათვის, რომ გადავრჩეთ, უნდა გავიმარჯვოთ. ეს არის ყველაზე ცხადი და მკაფიო მესიჯი და მკაფიო რეცეპტი იმის, რაც ახლა გვჭირს. ძალიან დიდი მადლობა ჩემ სტუმრებს და მეორე ბლოკშიც ძალიან საინტერესო სტუმრები გვეყოლება და მათ ანალიზსაც მოვისმენთ. რამდენიმე წუთში დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. Thank you.